Ам темазе вилапаракебс ჩვენ ახლა გიგი გიგიაძესთან ერთად ეკონომიკური პოლიტიკის სკოლების ცენტრის უფროსი მკვლევარი შემოგვიერთდა პირდაპირ ეთერში. ბატონ გიგი, მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. Медиа უკვე წერს რომ გადაწყვეტილება პრაქტიკულად ბერლინს მიღებული აქვს, აბარაუდოა რომ ბუნდესტაგში სულ ცოტა ხანში გამოაცხადებს ამის შესახებ ოლაფ შოლცი. Როგორ გგონიათ, რისი შედეგია ეს? Არის თუ არა ეს ერთგვარად ზეწოლის შედეგი, რაც განსაკუთრებით ევროპიდან ჩანდა ბოლო დღეების განმავლობაში? Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით ძალიან მაყურებელს. Расакуровали, чем это тесар, из Рогурт Скари, а сегодня шида зецоли шедеги, ром Германия игреб сам гадат хвати леба, саболджам ши джер, уплебам ицес Европол партнеров, что мат тават гадат сен, Герман улиц армовис леопардеби Украина, ста асебе твитонац, гани хилав серьезло, тот хмети леопардис, ори айкси типис шедереви дахали, моделис леопардебис гадат сема с Украина. Эсар, из Рогурт Шида, а сегодня гаре зецоли шедеги, твенцион дискуссия, зелдебода, сагмо диди хани Германия, штават Герман улиц азогодоба, сагмо გაყოფილი იყო საკითხთან დაკავშირებით. Რამდენიმე გამოკითხვის შედეგად ძალიან განსხვავებული აზრი იყო ქვეყანაში, მაგრამ ცხადია, რაციონალიზმმა გაიმარჯვა ლოგიკურმა აზროვნებამ. Ფიქრობ, რომ გერმანელების შემთხვევაში ისინი ძალიან კარგად ხვდებიან, რომ ეხლა არის ამ გადამწყვეტი მომენტი, ეხლა უნდა მოხდეს უკრაინის მაქსიმალური გაძლიერება, იმისათვის, რომ საბოლოოდ მოხდეს უკრაინის ტერიტორიების გათავისუფლება რუსი აგრესორებისგან, რუსი ტერორისტებისგან. Рам имущава, майнца интересуа, ყველაზე მეტად ეს რეპუტაციული ზიანის მომტანიც იქნებოდა ერთგვარად, მათ შორის ევროპაში, ამერიკის თვალში, ბერლინისთვის. Диах, ак беори фактори шегулия чуен давасахалот, ак ико рогорц репутациули зияни Европаши, имитом Германия гани хилеба логикурат, Европис моцинаве кое-канат, Европис лидер кое-канат, холас молодини конда да акс, ком Германия мунда гада ибарос эс роли, укве диди хания, маграм эртиц лис мандрозе пактот верхехтево да гадам цкоти набеджиз гада дын махом. Мюхаут имисаром канцлерма, мушолцма эртиц лисни гаму ацхада эпокалури цулилеба, эпокалури цулилеба, русетан мимартебит, хо эс сайтан вендер. Расман Дамсдасахалер, фактура чуен выходит. Ты хочешь, чтобы вы ходили, фактически, там есть хорчес, там есть реальный отгонхорчес. Мы уходили, фактически, если вы ходили, мы уходили, Германия, Далин, Дида, Диди, Мухадам, Чедик, Украина, что вот финансовый, я свою технику, ритуал, созрели, смотрим, а если ты уахлеси технологии, если ты гадам, что ты шея рехеба, рогорчар, с леопардами, там леопардами, с дихани гагдзелдаром, что я сказал, гадам, дадам, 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 мирабули, копилихо. И я вот хотел, Аллах, помните, что мы с вами говорим, дискуссия, что мы сразу говорим, что дзелдебуда, Каргаханс, Висмине, чем цена гаунсулели, амбобдаром, эскаргиеро, Германии, эскаргиеро, сазогадоеба, эскульпулезуат гане хилаус. Сам хедро интервенции, сам хедро, сакутари, сам хедро шея, гибс гадат сен бисак, это свинеда, Германии, сувахлеси, царсули, сгатуали синебит, эскаргиеро, вас арс дрочир деба, награм. Прикопром, амшем тхуеваши, сруля дуат гиле, уват гиле, уват гахан злиеба, амсак и три сват гиле, ихо, ас диди дро, рондай харджа, амсак и зарас. Раши, раши дасчирда, ასეთი ტიპის ხოყმანი შოლც, მათ შორის იყო ინფორმაცია, იგივე აბრამსებთან მიმართებით შოლცის მიერ ბაიდენისადმი ულტიმატუმის წაყენებაზე. Ეს რისთვის ჭირდებოდა? შიდა აუდიტორიისთვის, აი თქვენც ახსენეთ, რომ განსხვავდება აზრები შიგნით, მათ შორის კოალიციაში, საზოგადოებაში. Ах, рандомные гаремы базы шевелого высокого, это те аристы, что макари, и сатут, как сиптхили, да, шиши ромали сего германияши, вот это все смувахта, да, упроваресат эскалация, да, русетис, хридан упромети агрессия с гамоцуевас, маграм. А что такое, что пикропа, знам, да, дуадило, има заметис, как это, как русети, как это, ртула цармос от гения, хоп, и да, пирес, мистаус, сурен, усахам, типа, с Европаш. Абрахам себе система, сасу, залия, са интересу, а германицу, залия, ништолованный арис, ром, из арикос, цармот генили, марто, а сколько там зиме шеярагебит. Ძალიან მნიშვნელოვანი რომ არ იყოს მარტო გერმანული შეერაღება უკრაინის ტერიტორიაზე, იყოს კოალიციური ძალისხმების შედეგი. Ანუ იყოს როგორც გერმანული, ასევე ინგლისური, ამერიკული ტანკები და ეს იყოს აი ამ კოალიციის ნაწილი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თვითონ გერმანული საზოგადოების იმ განწყობისთვის, რომელიც არსებობს დღეს გერმანულ საზოგადოებაში. Ამას ფიქრობ, რომ შოლცი ძალიან კარგად ხვდებოდა და ხვდება. ამიტომაც ფიქრობ, რომ ეს არ არის შემთხვევითი, რომ დაემთხვა გადაწყვეტილება ლეოპარდებისა და ასევე M1 აბრაჰამსების შესახება, ანუ ამერიკული ტანკების გადაცემის შესახებაც. Ასე რომ ჩვენ უახლოეს მომავალში გვექნება უკვე, ასე ვთქვათ, სრული სურათი, თუ რომელი ქვეყანა რამდენ ტანკს გამოყოფს უკრაინისთვის და ეს მნიშვნელოვნად შეცვლის დარწმუნებულ ვარ უახლოეს მომავალში რეალობას საომარ ველზე.
კიბეტონა იყო ყმანის ფონზე მახსოვს რამდენიმე დღის წინ თქვენ დაწერეთ რომ მაინც ევროპაში რუსეთის ყველაზე სტაბილურ უპრობლემო პარტნიორად რჩება გერმანია კიდევ დიდხანს მოუწევს შეიძლება ითქვას იმის დამტკიცება გერმანიას ბერლინს რომ ეს ასე არ არის Итак, мы прямо говорим, что гуще делегат отходили, потому что саболот хорче смолик не выискрен, а заранее дидит скал гамкопи. Мы тоже могу кое салсагат мохтеба, там что добыва и муртия, что бы там ромлис Германия сконда, это лист и нандо период нам. Дарно есть Меркельс, Меркельс Герман, Германули политика. Русь эти садми, вот саболот асрул деба, маше бегат Германия, опять от мигерс гадат отходили, бас зиме шиера гебис, танке бис угранишу гадат семи шесахет. Эсу кое хема нандо реалури набиджи, гадат гмули, Эпохалуры цулебискен, а им стоит им удидеси, скалгам копи, Германия, Русети суртирует. Сейчас мимачнер, рационал туда монктари, кого дидихнисти. А мы с газреба их, Германия, сразу гадебаши, по Германии, с политику, реалиташи. Маграм, Роберт Сунахе, там асмай зален дидид родачи. Да им сейчас уже саболот, а с комедити набиджи гадат гмули, хо саболот монктари, хо, а им реалурод набиджи гадат. Маграм, если трябва, боди таволот, сабол туда гамисат, рамдени танки их не бадам. Я матхобине бендром Германиям да даштура леопардо уристанке без Украины стоит гадать сами шесахеб Германии с тавробам эсутия да даштура мы шесахеб саубариари сами табзе тотхмети леопарди с гадать сами табзе Олаф Шольцма гамуасхада а мы шесахеб ам дивит ам шехведразео а сиарис надкоме информация шират Залиенкар гиа первый этап стоит Залиенкар Ძალიან კარგი, ეს ძალიან კარგია, რომ მან ოფიციალურად დაადასტურა. Მაგრამ 14 ლეოპარდი არის ძალიან ცოტა გერმანიის მხრიდან. Იმ 2300 ლეოპარდი, რომელიც გერმანიას გააჩნია, 14 ნამდვილად არის ყველაზე მინიმუმი, რაც შეუძლია შეეძლო გერმანიას გაეკეთებინა. Იმედი მაქვს, რომ ეს რაოდენობა გაიზრდება. Ამავე დროს ჩვენ ვიცით, რომ სხვა ევროპელი პარტნიორებს გამოყოფენ თავიანთ ლეოპარდებს, ანუ თანხმობა გასცა გერმანიამ ამაზე, რომ გერმანული წარმოების შეიარაღება სხვა ქვეყნებამ, სხვა ქვეყნებმაც გადაცენ უკრაინას, შესაბამისად ეს არის ძალიან კარგი დასაწყისი უფრო დიდი პროცესისა. კი, აი ამაზე მინდოდა მეკითხა კიდევ ერთხელ მაყურებლისთვის გავიმეორებ, ეს breaking news-ია პრაქტიკულად, ეს წუთია დაადასტურა მოკლედ გერმანიის კანცლერმა ოლაფ შოლცმა, რომ გერმანია გადასცემს ბერლინი გადასცემს კიევს ლეოპარდო 2-ის ტიპის 14 ტანკს პირველ ეტაპზე, რაც იქნება პირველი დასავლური ჯავშან ტექნიკა, რომელიც შევა, ასე შეიძლება თქოს უკრაინაში რაც უხსნის გზას რას აი რა ეტაპი იწყება ახლა ამ ომისთვის ბატონ გიგი ეხლა იწყება უმნიშვნელოვანესი ეტაპი უკვე გარდამტეხი ბრძოლის დასაწყებად ეხლა იწყება უკვე ეტაპი რომ უკრაინამ საბოლოოდ თავიდან ბოლომდე გაათავისუფლოს რუსეთის მიერ ოკუპირებული საკუთარი ტერიტორიები და შესაბამისად ეს არის უკვე ფაქტიურად დასაწყისი სრულმასშტაბიანი დახმარებისა, დასავლეთის მხრიდან სამხედრო დახმარებისა, რომელიც აქამდე ასე ვთქვათ, ასე ღიად არ იყო, რადგანაც ადგილი არ ქონდა აქამდე. Მე მინდა გითხრათ, რომ არსებული ინფორმაციით, ხო, თვითონ გერმანიაში გერმანული მწარმოებლების მიერ გამჟღავნებული ფაქტების თანახმად, მიმდებარე წელს გერმანია შეუძლია 139 ლეოპარდამდე გადასცეს უკრაინას. Ანუ ამისი მოცულობა არსებობს, ეხლა უბრალოდ აუცილებელია ამ დინამიკის გაგრძელება და რაც შეიძლება მეტი შეერაღების მიწოდება უკრაინელებისათვის, რათა მათ რაც შეიძლება სწრაფად გაათავისუფლონ ოკუპირებული ტერიტორიები. Როგორი გზავნილია ეს შოლცის მხრიდან მათ შორის მოსკოვისთვის? Сайданац ისმის დღესაც მათ შორის მუქარები რომ ამიარახს გაანადგურებენ ისმის ბირთვული იარაღით მუქარას ბოლო პერიოდია განსაკუთრებით გააქტიურდა ეს კიდევ ერთხელ. Да, мы пикапом, а уже агаравис агарешиния, русетис мукаребис, агаравин, сезот агараги, агриквамс, мат мукаребис, мат фактически тоа што премногу дајна хату риси тауи апс русет, што ами тицелис манзелзе, чиј е нуквалам нахет туриалура трастар модиле, што сутуше е дага бара, рис русули жари, дрого ратар мое, сусети ом се зога да цазвар гарет, е сарис германец кој дан, иде ошто далем капион гзанули, мисат имискен, ром германија, мокондерс коалиција, коалицијаши, коалицију, ше тахме бит, мокмедебс, далем капи იოთ ჩამოყალიბებულად და მისი მიზანი არის ამ ომის დასრულება უკრაინის ტერიტორიების დეოკუპაცია
ის შემდეგ, ანუ მოხდება აკვლაკეთება ყველაფერი გერმანიის მხრიდან იმისათვის, რომ მოხდეს რა შეიძლება სწრაფად უკრაინის გათავისუფლება რუსი ოკუპანტებისგან. აქ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ასევე, რომ თქვენ იცით, გერმანია მიმდინარე წელს თავიდან ბოლომდე გათავისუფლდა რუსული დამოკიდებულებისგან რუსულ გაზზე. ესეც გარდამტეხი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო. ფაქტობრივად ბოლო 30 წლის მანძილზე ესე ნაბიჯ აწყობილ ეს დამოკიდებულება გერმანიის წინა ხელისუფლების მიერ, რომ რაც შეიძლება გაზრდილიყო რუსული გაზის ხვედრითი წილი გერმანულ ბაზარზე, ფაქტობრივად ერთ წელიწადში განოლდა, ხო, ფაქტობრივად დაყვანილი იქნა ნოლზე. გერმანია დღევანდელ დღეს არის თავიდან ბოლომდე თავისუფალი რუსული გაზისგან, ანუ არანაირად აღარ არის უკვე დამოკიდებული რუსულ ენერგიულ რესურსებზე. შესაბამისად, გერმანია ხდება უფრო დამოუკიდებელი მოთამაშე, გერმანია ხდება უფრო კაფიოდ გამოკვეთილი ევროპული ლიდერი და ეს ცხადია გამაგრიზებელი იქნება რუსეთისადმი, მაგრამ რუსეთი ვერაფერს ამას ვერ დაუპირისპირებს. ჩვენ გუშინ ვიხილეთ ძალიან გაბოროტებული გზავნილები რუსი პროპაგანდისტების მხრიდან, სოლოვიოვი გამოდიოდა და სულად გაუგებარი ტექსტებით მიმართავდა ისევ საკუთარ საზოგადოებას, მაგრამ მათ კარგად ესმით, თუ როგორი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება არის გუშინ მიღებული გადაწყვეტა, დღეს დადასტურებული რამდენიმე წუთის წინ, და რას ნიშნავს თანამედროვე კლასის ყველაზე მაგარი ტექნოლოგიური ტანკების, გერმანული ტანკების გადაცემა უკრაინელებისათვის. ეს უკვე არის წყალგამყოფი და გარდამტეხი აი ამ ბრძოლაში, რომელიც დაიწყო რუსეთმა. ამას ალბათ ძალიან კარგად ხდება, მათ შორის სოლოვიოვიც. აი Times-ის, ბრიტანული Times-ის ავტორი წერს ერთ-ერთ საერთაშორისო დამკვირვებელ, რომ ომმა უკრაინაში უნდა აიძულოს ევროპის ნეიტრალურები, აირჩინონ ხარეები. ამასთან ეს წუთია გავრცელთა ინფორმაცია, რომ ესპანეთი შეუერთდა ოფიციალურად ევროპულ კოალიციას, რომელიც ტანკების ლეოპარდებს გაუგზავნის უკრაინას. ესეც შეიძლება ერთგვარად ჩაითვალოს ახალ ეტაპად ამ ომისთვის. დიახ, რასაკვირველია, ჩვენ ვიღებთ ყოველდღიურად ვიღებთ შეტყობინებებს სხვადასხვა ევროპული ქვეყნების მხრიდან, რომ ისინი მზად არიან თავიანთ საკუთრებაში არსებული გერმანული შეერაღება, კერძოდ კი ეს ლეოპარდები გადასცენ უკრაინას. ჩვენ გუშინ ქონდა შეტყობინება, რომ ნორვეგია თავისუფლებელობაში არსებული 36 ლეოპარდიდან 8-ს გამოყოფს უკრაინისთვის და ეს იქნება კიდევ ერთხელ ამბობ, ხოლმე დასაწყისი აი ამ დიდი პროცესისა. მაგრამ ყველაზე მეტი შესაძლებლობა დღევანდელს ისევ გააჩნია გერმანიას, 14 არ იქნება საკმარისი, აუცილებელი იქნება ამ რაოდენობის რაც შეიძლება მეტად გაზრდა და ყველაფერს აკეთება იმისათვის, რომ ეს ომი, რუსეთის დაწყებული ომი ევროპაში, რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს. კი ბატონო, აი პესკოვის განცხადებაც გავრცელდა ახლა ხანს, პრეს სპიკერის მოსკოვის, ამერიკული აბრამსები დაიწובה ისე როგორც სხვა ტექნიკა დაიწובה, მოკლედ ამასთან მიმართებით მუქარები ცხადია მოსკოვიდან არის და იქნება მომდევნო დღეებშიც. ბოლოს მინდა კითხოთ საქართველოს კონტექსტზე და ელჩის მოვალეობის შემსრულებელი უკრაინის დროებით ირწმუნებული ანდრი კასიანოვის განცხადებებზე, უფრო ზუსტად ქართული ოცნების საპასუხო განცხადებებზე, როგორი უნდა ყოფილიყო ასეთი ტიპის განცხადებაზე რეაქცია, თავად კასიანოვის განცხადებებზე რას ფიქრობთ გითხარით და როგორი უნდა ყოფილიყო ადეკვატურ ვითარებაში პასუხი გამოხმაურება? მე ვფიქრობ, სრულად მესმის ბატონი კასიანოვის განცხადება, ისი შინაარსი, ვინაიდან ჩვენ მათ შორის ბოლო პერიოდში გვესმის, თუნდაც იგივე ევროპაში ძალიან ხშირად ხდება თავდასხმები უკრაინის მოქალაქეებზე. ამიტომ ის გარემოება, რომ საქართველოს შესაძლებელია გახსნას პირდაპირ მიმოსვლა, საჰაერო მიმოსვლა რუსეთთან და კიდევ უფრო გაიზარდოს რუსეთის მოქალაქეების რაოდენობა საქართველოში, რასაკვირველია, სულ ლოგიკურად ქმნის იმის საშიშროებას, რომ აქ უკრაინის მოქალაქეების წინააღმდეგ ქონდეს რაღაც სახის აგრესიათი და რაღაც სახის აგრესიას ადგილი. შესაბამისად მე სრულად ხვდები რას გულისხმობს ბატონი კასიანოვი და შესაბამისად მიმაჩნია, რომ ამაზე რეაგირება უნდა ყოფილიყო განსხვავებული საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. უფრო ის ყოვლისა, რასაკვირველია, არ უნდა ეს განხილული საკითხიც არ უნდა იყოს დღეს საქართველოს რუსეთ შორის საჰაერო მიმოსვლის გახსნა, მას შორის მთელი მსოფლიო ფაქტობრივად სანქციებს უწესებს რუსეთს და რუსეთის მოქალაქეებს. ამ პერიოდში საქართველოს ხელისუფლება განიხილავს რუსეთთან მიმართებით პირდაპირ საჰაერო მიმოსვლის აღდგენას, რაც ნამდვილად ვერენად ვერ ჩაჯდება აი ამ საერთო დასავლურ განწყობაში, ცივილიზებულ სამყაროს განწყობაში. ამიტომ მე სრულად მესმის ბატონი კასიანოვის განცხადების შინაარსი და ვხდები თუ რა გულისხმობდა ეს. ძალიან დიდი მადლობა. გიგი გიგიაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის უფროსი მკვლევარია. მასვე მშვიდობები.